საეკლესიო ჯგუფები მოქმედებენ ყველა ქვეყანაში. ეს დაფიქსირდა და მაშინ როცა გახსოვთ ალბათ რომ შეგზავნენ პროვოკაციო ჯგუფები მოქმედებენ ჩვენი სახელითაც, სამა საქართველოს სახელითაც და ახლა იგივე განმეორდა აზერბაიჯანის სახელით. ეს არის ჩვეულებრივი, ჩემი აზრით ეს არის პროვოკაცია, ასეთი პროვოკაციები რა თქმა უნდა არ იმოქმედებს, არანაირად არ იმოქმედებს ჩვენს მეგობრულ ურთიერთობებზე. როგორც ჩვენს ქვეყანას ყავს ნაციების მსგავსი პროვოკატორები და ამონტიურისტები, ისე მათაც ყავს. ყველა ქვეყანაში არის ასეთი ადამიანი, ასე რომ ჩვენ არ უნდა მივაქციოთ ყურადღება მას.